შეგახსენებთ, რომ 30 მაისს თბილისის წიგნის 21-ე საერთაშორისო ფესტივალი იხსნება. ახლა წარმოვიდგენთ სტუმრებს და უფრო ცალკე ვისაუბრებთ დეტალებზე. წიგნის გამომცემელთა და გამომცემელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა ჯობავა და მსახიობი ნინო კასრაძეა ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა. დიმშტობისა. როგორც ვთქვით, კლევანდელი ღონისძება იქნება ძალიან მასშტაბური და საინტერესო. მოდით უფრო ცალკე თქვენ დაიწყეთ საუბარი. რას გეგმავთ? რითი იქნება გამორჩეული და რომელია თქვენი ფოკუსი ქვეყანა? აუცილებლად დიდი სიამოვნებით მადლობა, რომ რა თქმა უნდა, ესე ტრადიციულად სულ ინტერესებით ხოლმე ჩვენ. მადლობა, თქვენს გვსტუმრობთ. ჩვენ დიდი სიამოვნებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის. თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ ალბათ არის ჩვენს ქალაქში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური, ძალიან მნიშვნელოვანი ლიტერატურული ღონისძიება და ამას ჩვენ გვქრწნობთ ჩვენი მკითხველისგან, რომელიც ყოველწლიურად იზრდება ჩვენი დამთვალიერებლების და ისინი ელოდებიან ამ ფესტივალს. დიდი მოუთმენლობი და ჩვენც გვაქხოლმე ეს სურვილი რომ ბევრი სიახლე ყოველწლიურად შევთავაზოთ მათ. კლევანდელ სიახლეს რაც შეეხება, პირველი დავიწყებ იმით, რომ შარშან მოხდა პირველად ფესტივალის ისტორიაში, რომ ჩვენ გავიშალეთ ორ პავილიონში. წელს უკვე შეიძლება გითხრათ ესეც, რომ ვართ 4 პავილიონში გაჟიულები, ეს არის მესამე, მეხუთე, მეექვსე და მე-11 პავილიონი. ეს საზოგადოების მხრიდან ინტერესმა გამოიწვია თუ უბრალოდ ისედაც გეგმავდით და დრო მოვიდა? ეს გამოიწვია იმან, რომ ძალიან დიდი გამოწვევა იყო ოქტომბრის თვეში ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, რომლის შემდეგაც ჩვენ გვქონდა ძალიან ამბიციად სიმართლე გითხრათ და სურვილიც, რომ ის გამოცდილება, რაც ჩვენ ფრანკფურტში დავაგროვეთ, გადმოგვეტანა უკვე რა თქმა უნდა ადგილობრივ ბაზრობაზე, წიგნის ბაზრობაზეც და რაღაცნაირად კიდევ უფრო მეტად მიგვეგზავნა იმ საერთაშორისო სტანდარტებისთვის, რაც არის და ეს ჩვენი სურვილი არისო, ეს ალბათ არის მოლოდინი, რაც აქვს საერთაშორისო საზოგადოებასაც ჩვენ მიმართ. ყავს ძალიან ბევრი სტუმარი, ამიტომ გვინდა რომ დავხვდეთ ნამდვილად ისევაც და ის დაბეჭდილებები, რაც თქვათ ფრანკფურტში მიიღეს, აი აქაც გაგრძელდეს და ასევე დიდი სიამოვნება მიიღო იმ ღონისძიებებისგან, რომელიც საქართველოში ჩატარდება. უშუალოდ გეტყვით მოკლედ ფოკუს ქვეყნის შესახებაც, ესეც მე-4 წელია ყავს ფოკუს ქვეყანა უკვე და წელს ეს არის ფინეთი, რაც შემთხვევით არ შერჩეული, იმიტომ რომ ისინიც რამდენიმე წლის წინ იყვნენ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმრები და ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულები, ისევე როგორც უკვე საქართველო, ასე მოიხსენიებენ და მათი ფოკუს საპატიო სტუმრობიდან 5 წელი გავიდა და ისინი ამზადებენ სპეციალურ ერთწლიან ღონისძიებებს, რომ აჩვენონ როგორ ჩაიარა ამ 5 წელმა და ის სწორედ ამის ფარგლებში პირველი ღონისძიება იქნება საქართველოში, როცა ისინი ჩამოვიდნენ. ბევრი სტუმარი ფინეთიდან. ფინელი მწერლები, გამომცემლები, ლიტერატურული ორგანიზაცია, რომელიც უშუალოდ უწევს მენეჯმენტს და ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმრებს ვახვედრებთ, აქ მაგალითად მსახიობები ლიტერატურის. ხო, დაი, პროექტი რომელზე ალბათ განსაკუთრებულად უნდა იყოს ახლოს. ზოგადად ყველა სასურველია, მაგრამ ალბათ მაინც განსაკუთრებით მსახიობი წიგთან, ლიტერატურასთან ბუნებრივია სასურველია ეს. საკმაოდ საინტერესო პროექტია, ქალბატონ ნინო, უკვე მეორედ განხორციელდება ეს პროექტი სახელწოდებით მსახიობები ლიტერატურისათვის. თუ შეიძლება კიდევ ერთხელ ჩვენი ტელემაყურებლებისთვის რომ თქვათ, რა წარმოადგენს აი ამ პროექტის მთავარ მიზანს? მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში, ახლა რაც გავიგე გვანცასგან, მართლა არაჩვეულებრივი რამ არის, 4 პავილიონი, ეს ნიშნავს, ნუ არ ვიცი, შეიძლება ორჯერ მეტ დამთვალიერებელს, ყიდველს და უნაწილეს. ჩვენთვის ეს ძალიან დიდი პატივია. არ მიყვარს ამ სიტყვის ხსენება, ესე ზერელე და უბრაკუნოთ, მაგრამ ეს არის მართლაც დიდი პატივი, რომ აი ამ ღონისძიების ფარგლებში ჩვენც ვართ მსახიობები. დაახლოებით რამდენი მსახიობი ჩაერთვა? 30-მდე. ეს არის ჩვენი ინიციირებული, რაღაცნაირად გაგუჩნდა, შარშან იყო ეს იდეა, გაგუჩნდა. ძალიან მაგარი იდეა. ხო, რომ რაღაცა ლიტერატურული პროცესებისგან მოწყვეტილები ვართ მსახიობები და მე პოსტფაქტუმ მიწება ხოლმე კი, მაგრამ ეს რატო არ ვიცოდით, აქ რატო არ ვიყავით ისე თან შარშან, მართლა ისეთი მნიშვნელობის და რანგის მოვლენა იყო ეს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, ხო გვანცა, რომ აი მეც ვიყავი ფრანკფურტში და ის რაც ვნახე, წარუშლელი შთაბეჭდილება. ჩემ ცხოვრება ესე გაიყო ფრანკფურტამდე და ფრანკფურტის შემდეგ. იმდენად მნიშვნელოვანია. უმნიშვნელოა. უმნიშვნელოა. ჩვენ ხოლმე კადრებიდან. იცით რა, მარტო კადრებიდან არა, რამდენი შემაჯამებელი რამ საინფორმაციო რამ გააკეთა მე აი წიგნის ცენტრმა და გამომცემელთა ასოციაციამ, აი უშუალოდ გვანცას, მანამდე სხვა ხელმძღვანელობით
ამაზე სულ იყოს საუბარი და აი ამას ვამბობ, იცით, საზოგადოება, მსახიობები, რა ზოგჯერ ჩვენ არა ვართ აქტიურები, პასიურები ვართ და შევდება აკვირდებით, მაგრამ ეს ის პროცესია, მე მგონი, როდესაც უნდა ვიყოთ იქ. Да ეს ჩვენი და ჩვენ მოვინდომეთ და ჩვენ შეგვიწეს ხელი. Арадо თქვენი ჩართულობა რამხელა ძალას აძლევს ხოლმე ნებისმიერ პროექტს. არ ვიცი, მე მგონი აძლევს, ან ნახოთ, ის უკვე ამაზე მერე ვისაუბროთ, როდესაც ეს რაღაც გამოცდილება დაგროვდება. ეხლა არ ვიცი, რას აძლევს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ამ პროცესის მონაწილენი, მოკლედ ვიტყვი რომ სახიობები წარადგენენ სხვადასხვა ნაწარმოებს, რომელსაც გვთავაზობენ თავად გამომცემლები. ისინი ადგენენ რაღაცა სიას, რასაც თვლიან, რომ ან წახმარება ჭირდება, ან ცოტა უფრო მეტი რეკლამა, ან უბრალოდ არაფერი რეკლამა არ ჭირდება, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გაჟღერდეს ეს ავტორები და ეს ნაწარმოები. ჩვენ ამას გვაძლევენ, ჩვენ მსახიობები შეარჩევენ, რიგდება ეს, შეიძლება 100-დან 100 არ განაწილდეს, მაგრამ აი 30 წიგნი წარდგება. ეს არის ერთი ნაწილი, მეორე ნაწილია, ჩვენ ვეძახით თინეიჯერებს, ვისაც უნდა აი ამას ვარჩევთ, იცით როგორ, აი ლამის მოიყვანეთ ქუჩიდან, ვისაც უნდა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ახალგაზრდები წარადგენენ რაც მათ უნდათ. ანუ ისინიც თქვენთან ერთად ერთად მას ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ ახალგაზრდებს, აი ჩვენ ვართ როგორც რეკლამა მსახიობები, მაგრამ მთავარი ფოკუს ჯგუფი მაინც არიან გონია თინეიჯერები. გარდა იმისა, რომ კითხულობთ, ქალბატონინო, თქვათ, თუ არის სანი გეგმება, გასულ წელს თუ იყო საინტერესოა, თქვათ, აი მცირე რაღაცა წარმოდგენის ჩვენებაც თუ არსენ იყო. ერთი შესწორება მინდა გითხრათ, ისინი ჩვენ არ ვკითხულობთ, ჩვენ წარვადგენთ. წარადგენთ, უკაცრავად. ანუ მათ შორის შეიძლება ციტატებიც მოვიყვანოთ და კიდეც შეიძლება წავიკითხოთ ჩვენ თავისუფლებებს, მაგრამ ეს უფრო მე მგონი იმაზეა, რომ მსახიობსაც შეუძლია, მსახიობსაც შეუძლია, რომ თავის დამოკიდებულება აი წიგნთან გამოხატოს ნებისმიერი ფორმით. თუნდაც შეიძლება წაიკითხოს, მაგრამ ეს არის მაინც წარდგენა, თავისუფალი ყველანაირი ჩარჩოების გარეშე. მსახიობი და ტექსტი. ეს თინეიჯერები და შემდეგ ნაწილი ეს დავიტოვეთ ეს როგორც ბონუსი ჩვენთვის, რომ თანამედროვე ქართული დრამატურგია იყოს ცოტა ამოწეული და წარდგენილი და აი ეს კითხვა, რიდინგი როგორც არის ცნობილი, აი ამ რიდინგის ფორმატში რამოდენიმე პიესას წავიკითხავთ, შარშანეც წავიკითხეთ, წელსაც ქართველი თანამედროვე დრამატურგები და ასევე თარგმანები. სამი დღის განმავლობაში იქნება ჩართულები ამ პროექტში. გვანცა საინტერესოა გარდა ფინეთისა, რომელი ქვეყნიდან ელოდებით სტუმარს და მომავალი წლის სტუმარი ვინ იქნება, რომ გაგვიგეთ თუ ისი. პირველ რიგში მეც მაინც კომენტარს მივაყოლებ ნინოს საუბარს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც შარშან დაიწყო და მე შეიძლება უკვე რომ შედეგებზე თქვათ, იმიტომ რომ პირველი წელი იყო ძალიან წარმატებული და ძალიან საინტერესო იყო და ჩვენ მოგწონს რა, მოგწონს ის, რომ ეს არ უნდა იყოს წერლების და ლიტერატურების პროექტი, ზუსტადაც სწორედ ფესტივალის მიზანი ეს არის, რომ ადამიანებმა გავიხსენოთ, რომ წიგნი არის ყველასთვის, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ის სწორედ ის, რომ სახიობების ინიციატივა და კონკრეტულად ნინოსი, რომ აი ესე მასშტაბურად შემოსულიყვნენ ამ პროექტში, ბევრი სხვისთვისაც შეიძლება მაგალითის მიმცემი გახდეს და ყოველ შემთხვევაში ჩვენი ფესტივალის კარი ღია ნამდვილად აი ესეთი ტიპის იდეებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება სხვა სტუმრებს, ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანი სტუმრები წელს არიან გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის პრეზიდენტი დენტი, აღმასრულებელი დირექტორი და იუგოსენსერი. იუგოსენსერი, კი ბატონო, და ასევე ჩამოდის სახელმწიფოების გამომცემელთა მსოფლიო ფორუმის ხელმძღვანელი. ეს ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და ავტორიტეტულია მთელ მსოფლიოში ჩვენ სფეროში და სწორედ იუგოსენსერი გახსნის წელს ფესტივალს. შარშანეს იყო იურგენ ბოსი, ფრანკფურტის წიგნის ბრაზრობის პრეზიდენტი და ჩვენ არ გვინდოდა რომ აი ეს თამაშა დაგვეკდო და ასევე ძალიან ავტორიტეტული ადამიანი ჩამოვა წელს. Да, сторет амасებმევა და ასევე ფინეთის სტუმრობას ის ფაქტი, რომ წელს პირველად ვაორგანიზებთ საერთაშორისო პროფესიულ საგამომცემლო კონფერენციას, სადაც ვისაუბრებთ აი უცხოელ და ქართველ სპეციალისტებთან, ექსპერტებთან ერთად ძალიან ესეთ მწვავე თემებზეც მათ შორის, რომელიც არის ჩვენ სფეროში და არის ზოგადად აქტუალური ჩვენს ქვეყანაში. მომავალ წლის ფოკუს ქვეყანას რაც შეეხება, ესეც უკვე გადაწყვეტილია და მომავალ წელს ეს იქნება თურქეთი. ამიტომ თურქეთიდანაც ველოდებით დელეგაციას და წელს პირველად იქნება სტატუსის გადაცემის ცერემონიაც გვექნება, ისევე როგორც ეს სხვა ქვეყნებში არის ხოლმე. ამიტომ აი ეს ფორმატები მოკლედ ესე შემოვამატეთ. სხვათა შორის აღმოსავლური ლიტერატურა ძალიან
Talian gadaotsilebs Sudan dros samtkhvar da ar dakcha bevri dro tumtsa maints minda gtkhovot tu ki ksurt raimes damateba shegle damato tu ara chven teli gulit gvinda ro gisurot tsarmatebebi da davelodot am Albat ubralot rats maqorebas daainteresebs tvkat ritskhvebi es aris 30-dan 30 maisidan 2 iunisis chatulit 4 dga qovel dga 11-dan 8-saatamdan pavilionebi me 11 dga eseti tsentraluri pavilionia me 6-e sabavsho literatura me 3-e pavilioni sadats ikneba 1 dges ofitsialuri gaxsna da sadats chatardeba konferentsia da me 5-e pavilioni litvidan qvals zalyan didi delegatsia litveli illustratorebis da ik ikneba zalyan saintereso gamopena ასე რომ აი ამ 4 პავილიონში შეგიძლიათ მოგწერთ. ასე რომ 30-ში შევხვდებით. 30-ში შევხვდებით. დიდი მადლობა. მეც შემოგვიერთეთ. შემოგვიერთეთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო მაყურებლებს შევახსენოთ ციგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა ჯობავა და მსახიობი ნინო კასრაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ბედნიერი და სასიამოვნო უქმე დღეები. მინდა გისურვოთ და მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობოთ.